Iuza Ugulavas business partneris kompaniya Kutaisis municipalitetis tenderebs igebs. Amis shesakheb ganchadeba saertashoriso gamchirvaloba sakartvelo aketebs. Organizatsiis Kutaisis filialis khemtsvaneli Lela Motsonelidze chunden saobrisas atskhadebs rom sored 2019-2021 tslebshi gaimarjva Kutaisis meris mier auktsionis gareshe gamotskhadebul 5 elektronul tenderši SHPS liko pirvelma. Am kompaniis aspro Centianic ilis mplobeli da direktoria Zal Hidasheli, Romelits Kutaisis Meris Muadgilis, Iuza Ugulavas business partneria. Aghsanishnavia rom tavad Iuza Ugulava, 2019 lidan satendero komisias khemtsvanelobs. Saertashoriso gamchirvaloba sakartvelos sakhmtsipo usaptqobis samsakhuris antikorruptsiul saagentos mouzodebs sheistavlon Kutaisis Meris tenderebshi SHPS liko pirvelis gamarjobis kanuni ერობის საკითხი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ დღეს გამოაქვეყნა ინფორმაცია ქუთაისის მერის მოადგილეს იუზა უგულავას შესახებ, კონკრეტულად მისი პარტნიორის კომპანია, ეს არის ლიკო 1, ქუთაისის მასშტაბით იგებს ტენდერებს, მას 3 წლის მანძილზე 300,000 ლარამდე ტენდერი აქვს მოგებული და მნიშვნელოვანია ყველაფერში გახლავთ ის, რომ სულ არის 5 ტენდერი და ამ 5 ტენდერიდან მას მხოლოდ ერთ შემთხვევაში ყავდა კონკურენტი, სხვა შემთხვევაში კონკურენტიც კი არ ხოლია და ასევე ყურადსაღებია ის ფაქტი, რომ თავად იუზა უგულავა გახლავთ 2019 წლიდან სატენდერო კომისიის თავმჯდომარე. Ეს სამსათ მას ვალდებ კანონი ავალდებულებდა რომ განეცხადებინა ინტერესთა კონფლიქტის შესახებ და აერიდებინა თავი ამ აღნიშნული პროცესებიდან თუმცა მას ეს არ განუხორციელებია ის რიგ შემთხვევებში ესწრებოდა სხდომებსაც გამოცხადება იმისა რომ ის არის ინტერესთა კონფლიქტში ამის აღიარება დოკუმენტებში ნამდვილად არ ჩანს ქუთაისის მერის მოადგილის იუზა უგულავას ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს პოლიტიკოსები აფასებენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები გვეუბნებიან რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ მართლობის ყველა შტოში კორუფცია საგრძნობლად შესამჩნევია. ქართული ოცნების მაღალჩინოსნები და ჩინოვნიკები ეს ჩაფულები არიან ამ პოლიციურ სქემაში უკონკურენციო სხვათაშორის იგებენ ძალიან თანხებს და როდესაც ქვეყანაში არის უმძიმესი სოციალური ფონი, როდესაც ქვეყნის უმეტესი ადამიანები ნაწილისა ელემენტარულად შიმშილობენ ეს ადამიანები მდიდრდებიან ამ გაჭირვებული ადამიანების ხარჯზე და თქვენ წარმოიდგინეთ სამართალი არ არსებობს ქვეყანაში და როდესაც თუნდაც ნებისმიერი სასამართლო დავა ის იქნება ბიზნეს დავა თუ სხვა დავა წდება არა სასამართლო კაბინეტებში და კანონის შესაბამისად არამედ კულუარებში ასეთ ქვეყანას მომავალი არ გააჩნია ასეთ ქვეყანაში არავინ არ ჩამოვა ასეთ ქვეყანაში არც ერთი ბიზნესმენი ხუს არ ჩადებს სადაც მთელი სახელმწიფო სტრუქტურა არის მაფიოზური ვაფეხად გადაქცეული მსგავსი კორუფციული ფაქტები ადგილობრივ დონეზე და ბიუჯეტის ქურდობა არ ახალია ოცნების პირობებში, რადგანაც ქართული ოცნების პოლიტიკის შემადგენელი და ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი არის ღრმა კორუფცია, მათ ჭირდებათ ადგილობრივ დონეზე მსგავსად ბიუჯეტის ხარჯზე კარგად ნაკვები ჩინოვნიკები, რადგანაც სწორედ ისინი უზრუნველყოფენ არჩევნების გაყალბებას და ქართული ოცნებისთვის ძალაუფლების უზურპირებას. Ნუ ეგონებათ მსგავს ბიუჯეტის წურბელებს, რომ ისინი დაუშელი დარჩებიან, ეს სისტემა, ერთპარტიული სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს ზუსტად ამ მანკიერებას, თავის დასასრულის, ასე ვთქვათ, ბოლო სტადიას გადის და ამის შემდეგ ისინი აუცილებლად აგებენ პასუხს. იუზა უგულავა ქუთაისის მერის მოადგილედ 2017 წელს გიორგი ჭიღვარიას მერობის დროს დაინიშნა.